Funduki არის ოჯახური საქმიანობა, რომელიც დაარსდა 2012 წელს. 2019 წლიდან ასევე ვარ ცხოვრობ ბაზარზე. ჩვენ ვქნით ანაკრები ტიპის ეკომეგობრულ ავეჯს და გვაქვს ტანსაცმლის ხაზი უფროსებისთვის და მოზარდებისთვის. ჩვენი სამოსი იქნება ნატურალური ქსოვილებისგან, მათთვის ვინც ცხოვრობს თანამედროვე ცხოვრების სტილით. G-Close to Use პროექტის ფარგლებში ფუნდუკს მიეცა საშუალება, რომ გაეფართოვებია საწარმო, რის შედეგადაც ჩვენ შევძელით გავსულიყავით ექსპორტზე.